თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში საზეიმო ღონისძიება მერიის შენობის მიმდებარედ გაიმართა. მოიწყო საშობაო ბაზრობა, სადაც ადგილობრივი ნაწარმი და ხელნაკეთი ნივთები გამოიფინა. ბავშვების განწყობაზე მთელი დღის განმავლობაში ადგილობრივი შემსრულებლები ზრუნავდნენ. საახალწლო ღონისძიება გალა კონცერტით დასრულდება, რომელშიც მონაწილეობას თეატრალური კვარტეტი, ანსამბლი გორდელა და ჯგუფი გუფილენდი მიიღებენ. ტრადიციულად უკვე მეოთხედ საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით ქალაქ თეთრიწყაროში იმართება საახალწლო საშობაო ღონისძიება. აქ არის როგორც ბავშვთა გასართობი სივრცეები, ასევე ეთნო ბაზარი, ღონისძიებას კი დაასრულებს გალა კონცერტი. მინდა მთლიანად საქართველოს მიულოცოთ ამდენი შობა ახალგაზრდებს. საქართველოს მთავრობის გადაწყვეტილებით უკვე 4 წელია თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში იმართება მსგავსი საშობაო ბაზარი, რომელშიც მონაწილეობ თეთრიწყაროს მუნიციპალიტეტში არსებული ადგილობრივი მეწარმეები. მე წარმოდგენილი ვარ ჩემი ხელნაკეთი ნივთებით, მოხარული ვარ მსგავს ღონისძიებებში მონაწილეობით.